Inkluzivul Europa, Mtavrobiscan, Construcțiul Europa, Opozițiscan, Asetia Eurocapșuris, Mtavar, Xanuli, Hutmet, Bekembrande, candidatii status Sabolo, Gadec Petrele, Bisim, Bruseli, Heli, Suklebisa, da opozițiul Ripartei, Biscan, Ertad, Mușaoba, Smoithos, ca să utrebuli accente, Moahloebul, sa Parlamentul Arcevne, Bzeket, Deba. Eurocapșuris, Elcis, Moțo, Deba, Rom, Rva, Noember, sa Eurocomisii, Smergat, Samulit, Hra, Recomendații, Șesa, Sulevlad, Mușaoba, Arcevne, Bamde, Daicos. Ahlam, Tavar, Kitua, Mohach, Deba, Tuara, Amgerad, Mainz, Hra, Punctiani, Sashi, Naudavan, Lebiscar, Șemom, Hareta, Tanam, Șobloba. Cartulii oțne ba oponente pe tansamul șaudum zadarista, șesabamisi șetaua za bizgake teba sa capi repstunca. Tormeti punctis gamot stile biste șarșendeli paraleluri procesa bizgatuali si nebit, șem hodrnabi džeps nagleba de lodeba. Tausim hliu procesi časar tavadum zad opnes gamot cam sa opoziții snațali tunca, ca su lițles gamot stile bizgamo pretenzebi opozițiur partei epsa caut. Bruselism țoane șuki șemdec sa cartoloși eurocaușiri salci politicul mhareps, Tanam Shromol Bisken Mouts Odeps. Pavel Herchinski, Tchre recomandații și Srule Bistuism Tauro Bisken. Inkluzi Europa Sithos, opoziții Bisken, construcții Lopes. Europol diplomat Miachnierom, Eurocomisii recomandații Ebze Mushaoba, Male Unda Daitchos da procesi Ise Unda Tsari Martos. Romkwekana, Eurointegrații Skzaze Kidev, Erti Napijit Tatsina Urdes. Arăt cu alte mișnolovanii arii s-ar dați de arame tărzmune barom amtcrana nabijișesul de bădaitcă barat cheid de bămal dar at cămând arogut altuiz procesiaris uki duresat mișnolovan. Asrăm cu un visur web ditrom vnăxotrom elam carem să cutari rolișia strulos. Tauroba icos inkluziuri, opoziția icos construcțiuri. Tormeti recomandații șesul de bazerut sau saubrot peuri ram gaket de când se cutrebit bolut web izgan malubash. Eurocomisar Josep Borrellis viziti șemdek. Magram peuri ram gasa kete belir ceba. Construcțiul obispiro bazdeben ispartie biromaltăți gasul țăl sapiris piro aciunez. Naționaluri mădraoba de strategia aghmășene beli is politicuri zale biiunen, romaltăți tormeti recomandații șesrule bismiznit samușaoj gupepși monățile obaze uaritkues. Tumța rogorț icoeteba isini politicuri strategia sulianda ahla martul gundtan mușaobistuiz zadhopnes gamotkvamen. Construcțiul obo uznoc opili ikneba imaldrouulat heli suplebis pasuhis gebuloba aris rogorț procesis ar martuelis uznocos inkluziuri procesi te ara marto opozitis arame da arasan samokalako sektoris șenișnuebi da recomendaciebi gaitualisne. Samușaoj gupebi martla imitația iqo da araperi ikargaketebula mitomete sarane reforma ikarikidan ar shemosula chven viqavit martali ekhlats Comitetul ყველა კარგი საკითხი რომელიც შემოვიდა პლენარულ სტომათა დარბაზში ყველაფერს დაუჭერთ ხარს. Ვისაც სამუშაო ჯგუფებში მუშაობის გამოცდილება აქვს მათ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის თანამშრომლობის არსჯერად. Პირიქით, ისინი სწორედ მათ არაკონსტრუქციულ პოლიტიკაზე მიუთითებენ. Ჩვენს მიმართ არანაირი რეკომენდაცია არ არის გაცემული, იმიტომ რომ ჩვენს უკონსტრუქციულად ვიქცეოდით. Ხო და ასევე კონსტრუქციულად ავალოდებით ვინ მოვა სათანამშრომლო რამეზე. Მაგრამ მე ძალიან მეეჭვება რომ არჩევნების დასრულებამდე ზოგადად კონსტრუქციული თანამშრომლობა შედგეს. მიუხედავად იმისა, მე როგორი კონსტრუქციული განწყობა ვინმეს მიმართ. რადიკალურმა ხელისუფლებამ ერთი მკვირი და რადიკალური ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა მორჩნენ ახლა ამ რაღაცა თამაშობანას და საქმეა გასაკეთებელი რომ საბოლოო ჯამში მიზანს რასაც ქვია ევროინტეგრაცია და სუბსონიც ევროპა ევროკავშირის და რაც არის რეალურად დავალება ხალხის ქართველი ხალხის ყველა მერთად უნდა შეასრულოს. Როგორ შესრულდება ახალი რეკომენდაციები და როგორი იქნება სამუშაო ფორმატი? Ქართული ოცნება დეტალების და კონკრეტებისგან ჯერ თავს იკავებს, თუმცა ოპოზიციას თანამშრომლობას უკვე სთავაზობს. Მართველი გუნდი ოპონენტებს წარსულ გამოცდილებას ახსენებს და ურჩევს საკუთარ შეცდომებზე ისწავლონ და დესტრუქციულ ქმედებებზე უარი თქვან. Შეციცინებდნენ უკრაინის და მოლდოვის მიღწევებს და თავის ქვეყანას მაჩანჩალად მოიხსენიებდნენ. აი ეს ჰქონდა ოპოზიციის ნაწილს, ამიტომ ხელისუფლება გააგრძელებს ზუსტად ისე, როგორც ჩვენ ამ წელიწადნახევრის წინ და გასული წელიწადნახევრის განმავლობაში მუშაობდით. Ეს იქნება, რა თქმა უნდა, პროცესი, რომელიც ყველასთვის არის ღია და ყველას, ვისაც უნდა ქვეყნის წესულა შეუძლია ამაში მონაწილეობა მიიღოს. სამწუხაროდ ჩვენ დიდი მოლოდინი ოპოზიციის მხრიდან არ გვაქვს, რომ ახლა გახდებიან კონსტრუქციულები. Თუ რომელიმე ჩვენი ოპონენტი გონს მოვა და გადაწყვეტს, რომ ჩაერთოს იმ აქტივობებში, რაცაც ევროკავშირისკენ სწრაფვის გზაზე ქვია სამუშაო ჯგუფებში ჩართულობა, ეს იქნება ხოლმე კარგი. Akande, ჩვენ ხოლმე ხედავდით იმას, რომ არათუ უბრალოდ იგნორირებას უკეთებდნენ ამ სამუშაო ჯგუფებს, პირიქით ისინი მუშაობდნენ კანდიდატის სტატუსის მიღების საწინააღმდეგოდ. ლობისტებს ქირაობდნენ, მილიონობით დოლარს იხდიდნენ ამაში, გარდა ამისა დადიოდნენ ბრიუსელში თუ სხვა
ქალაქებში, ევროპის ქალაქებში, თუ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი საიმისოდ რომ რაიმენაირად ჩაეშალათ ეს პროცესი, თუმცა შედგა ეს პროცესი, ჩვენ ღირსეულად გავიარეთ. რადიკალური ოპოზიციისთვის თანამშრომლობის შეთავაზება გავს მგლისთავზე სახარების კითხვას, მაგრამ ჩვენ მაინც დაუკითხავთ ამ სახარებას, რამდენად ისინი შეიგნებენ და დაუჯერებენ ქართულ საზოგადოებას, ეს მეორე საკითხია. ამისი ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენც და ევროპელ პარტნიორებსაც, რომლებიც მოუწოდებდნენ სამუშაო ჯგუფებში ემუშავოთ, მაგრამ ესენი რადიკალური პროცესებით იყვნენ დაკავებულები. Eurocomisia საქართველოს კანდიდატის სტატუსის მისაღებად მწვანე შუქი 8 ნოემბერს აუნთოდა ქვეყანას სტატუსის მინიჭებისთვის დადებითი რეკომენდაცია მისცა, თუმცა საკუთარი დათქმებით. Ევროპელი ლიდერები ქვეყნისგან რეფორმების გატარებას რამდენიმე მიმართულებით ითხოვენ. Მათ შორისაა სასამართლო და საარჩევნო რეფორმა, ასევე ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან, ქვეყნის პოლიტიკის დაახლოება და დეზინფორმაციასთან ბრძოლა.